შინაგან საქმეთა მინისტრის განცხადებით მოხდა თავდასხმის ფაქტებზე გამოძიება მყისიერად დაიწყო. ხელისუფლების წარმომადგენლების თქმით, ყოველ გვარძალოდობას გმობენ და აცხადებენ, რომ მომხდარის დეტალებს გამოძიება დაადგენს. გამოძიება გუშინ მყისიერად დაიწყეთ, ყველა ფაქტზე, რაც მოხდა, ყველა ფაქტზე და მიყვებით გამოძიებას. ნახავთ, ეს რა იყო, რა მოხდა, ვინ დაესხა თავს. ხარ შემიძლია პირდაპირ ვილაპარაკო, ან ეს მოხდა, ან ის მოხდა. თავდასხმა მოხდა, ადამიანებმა მიიღეს დაზიანების სამწუხაროდ. რა თქმა უნდა, არავის არ მოწვევს ძალადობა, არავის არ მოწვევს არც ოპოზიციონერზე და არც მოქალაქეებზე, რომლებიც მომიტინგები ახორციელებდნენ, არც ჟურნალისტებზე, თქვა თქვენ კოლეგებზე. გმობ, რა თქმა უნდა, ყველანაირი თავდასხმას, ყველანაირი მნიშვნელობა არ აქვს. ნებისმიერი ძალადობა არის ძალიან ცუდი. ამაში მე მგონი ორის განსხვავებული აზრი არ არსებობს. არც ის ვიცი, ვინმე თავისთავად იცემა თუ თავითუ ვინმე სხვა მიაყენა ფიზიკური შეურაცხყოფა, ხო? ამ ყველაფერს, ეს ყველაფერი უნდა დაადგინოს გამოძიება ყველა დაშავებულს. მინდა უსურო გამოჯამრთელება. ეს არის პირველ რიგშიაც უნდა ვთქვათ. მეორე, თუ კი ვინმეს შეიძლება რომ აწყობდეს მსგავსი ტიპის არეულობა, ეს რა თქმა უნდა არის ის ადამიანები, ვინც დგანან ამ მიტინგების უკან და ვისაც აწყობს ქვეყანაში ძლავრი საპროტესტო მუხტის შექმნა. გამორიცხულია ხო, რომ ვინმე სხვას აწყობდეს, ვისაც უნდა რომ მუხტი აწიოს, მას აწყობს რაც შეიძლება მეტი დაზარალებული ადამიანი. რა თქმა უნდა, ყოველთვის მიუღებელია ყველანაირი ძალადობა, როგორც ფიზიკური, ფსიქოლოგიური, როგორც შეიძლება ადამიანმა მოიწონოს ძალადობა, როგორც შეიძლება ადამიანმა მოიწონოს ბულინგი. იმედის ჟურნალის, თქვენ კოლეგებზეა საუბარი, პოსტივის ჟურნალის პირდაპირ შეურაცხყოფას აყენებენ აქციაზე, არის პირდაპირი მოწოდებები იმასთან დაკავშირებით, რომ დააბულინგონ, წაახალისონ ძალადობა. ეს კატეგორიულად მიუღებელია. როდესაც მამუკა მდინარაძეს ლაჩრულად მოეპარა ალეკო ელისაშვილი, ნახეთ რა განცხადებები კეთდებოდა. ეს ძალიან სახიფათოა, ძალიან ცუდი, არ შეიძლება. როდესაც სალომე ზურაბიშვილი იწყალებს ადამიანს, რომელმაც სადა პოლიციელის ცოცხლად დაწვა და ოპოზიციას სურვილი ჰქონდა რომ გამოეყვანათ ეს ადამიანი გმირად, აი ეს არის ის კონკრეტული ფაქტები, რომელიც ძალიან მძიმეა, შემაშფოთებელია.